ქართველებს სოლიდარობა არ აკლიათ, ესე თუ ეროვნულ თვისებად ავიღებთ, ცალკეულ ინდივიდებს შეიძლება ქონდეთ ეს პრობლემა, მაგრამ ემპათიის ნაკლებობა ზოგადად არის ქვეყნის, თორემ ემპათია სჭირდება, ემპათიას აღვივებს განვითარებულობა. ეს განვითარებულობა ჩვენ დღეს ძალიან გვაკლია და ასევე ინფანტილიზმი ძალიან დიდი, როცა ადამიანები მასიურად არიღებენ არც თავის საქციელზე პასუხისმგებლობას, არც თავის დამოკიდებულებებზე, არც თავის ცესხზე და არც თავის მომავალზე და არც წარსულზე. ზოგადად ეს პრობლემა ქვეყანაში დგას, ამ კონკრეტულ ამბავზე არ ვამბობ ახლა, არ ვიცი, მან რა ხდება, მაგრამ ზოგადად არის და ეს ამას აგვარებს ყველაფერს მყარი ფუნდამენტები და ინსტიტუტები, როცა პირიქით, აი ჩვენ ზოგჯერ შეიძლება სოლიდარობის იმედით რაღაცა ვალები ავიკიდოთ ცხოვრებაში. ვალი მარტო ფინანსური ხო არ არსებობს, აი რაღაცა იქნება. ან ვირი იქნება, ან ვირის პატრონი. აი ეს მიდგომაც არის ქვეყანაში, რომ პრობლემა არის ძალიან კომპლექსური. მაგრამ ხელისუფლება რო ამაში დამნაშავე, აქედან არ უნდა გადავიტანოთ ფოკუსი, იმიტომ რომ მისი მიღებული რეგულაციებია, რომ ბანკში ეს ვეღარ იღებ, ამიტომ გიწევს ვიღაცა ჩასაფრებულთან მისვლა, რომ იმან გააკეთოს 150%-იანი მოგებით რაღაც, ხო? და არც იქით, არც აქეთ არ არის ხოლმე ასე დრო სიმართლე და ჯობია მართლა გაჩუმდე თუ ვერ ხვდები როდის რა თქვა რა მომენტში. მინიმუმ ეს ავლენს რაღაც სინდრომს. დედაზე ხუმრობა შავი იუმორია, მაგრამ ადამიანს დედის პანაშვიდზე დედაზე ანეკდოტები არ უნდა მოუყვე. ზოგადად შეიძლება შავი იუმორის ფარგლებში ყვებოდე ასეთ ანეკდოტებს, მაგრამ არა ადამიანს, როცა ზის წირისუფლად, ხო? ანუ ამასაც ჭირდება მიხვედრა და განვითარებული შუბლში როდის რა ილაპარაკო და როგორ, ხო? და ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რაღაც საკითხი მეორე ხდება, გამოავლეს რაღაც სიმპტომს, ხო? ანუ კრიზისის სიმპტომს. ხო, ილაპარაკე იგივე იმ ძაღლებზე მაშინ, როცა ზოგადად ეს პრობლემა ხო სულ არის, ხან წვავე ადამიანს ძაღს რო უკლავენ, მაინდამაინც მაშინ ძაღლი რო ნირთია, რაღაც იდეოლოგიური კამათი ამაზე. აი ეს არის წარმოუდგენელი, განს აი სწორედ ეს არის რაღაც ერთ ინტუიცია, ეს რაღაცა დაბლაგვებული წმინდა თუ ჰუმანიზმი. არა, ესეც რა არის ლაშა, რომ ჩვენ ამ თემებზე მშვიდად და მე საერთოდ არ მიყვარს ეს ქართული ისტერიკები და ისტერიული ტონი და ეს რატო არ გეცოდება და ის რატო გეცოდება და აი ამ ტონალობაში არ გვარდება პრობლემები ასე რა თქმა უნდა, მაგრამ სიმშვიდის დროს უნდა ხდებოდეს ეს იდეოლოგიური დაჟე, რომ 4% დაბეგრონ ვიღაც თუ შვიდით, აი ეს გაზი რო აქვს მიშველი მაგ დროს არის, ცოტა ცალკე იყოს, იმიტომ რომ ეგ პრობლემა ისედაც დგას. აი ამათი მიღებული იდიოტურ პოპულისტურ ვითომ სოციალისტურ და სინამდვილეში რაღაც კარტელურ კანონებს, რომლითაც თვითონ მდიდრდებიან, ჩვენთვის ყოველ დღე მოაქვს ძალიან ცუდი შედეგი. ყოველდღიურად ჩვენ ვღარიბდებით. ქოცების მიღებული ვითომ პოპულისტური, რა, ვითომ პოპულისტური, მართლა პოპულისტური და ვითომ ხალხზე ორიენტირებული კანონების გამო. მაგალითად, აი ხა საბურავებზე რაც გააკეთეს, ხო? საბურავებზე ეს ფიფქი, აი ფიფქი რა უნდა დაგა. აკეთა შედეგად, ხა მართლა ადამიანები ერთმანეთისგან ითხოვენ უკვე. აი, შემა მეგობარმა შემოთავაზა ერთხელ, რომ ძალიან კარგი მასალა რაღაც კოენების მაგვარი სერიალის გადასაღებად, ცოტა ის სიყეყე ჩემდე რომ მიდის რაღაცა აბსურდული კანონები, რომელსაც მე ადამიანებიც იქცევიან, რომ აი სად ფიფს ხო არამი დამიკრავთ სადმე, რომ ეძებ, იმიტომ რომ ესეც რა არის? რომ კარგად რომ გადაფხიკა ამ ყველაფერს, კორუფცია არის, კორუფციის წყაროა ეგეც ყველაფერი, ხო? სადღაცა ვიღაცა ეხა ამ ფიფქის ხატველ ორგანიზაციას თუ რაღაც ბიზნეს გახსნის და არის ასე. თავარი პრობლემა, მე რისი მომხრე ვარ ბოლო წინადადებით რომ ჩამოვაყალიბე, დისკუსია იყოს მაში, როცა ქარი არ ქრის, სიმშვიდეა, იმიტომ რომ ეს კანონი, ამათა ეს სულელური კანონი მიიღეს 2018-ში, ხო? 2018-დან დღემდე ეს ხალხი, ვინც ამაში ერკვევა, ამაზე უნდა საუბრობდეს. რა რო შეეკითხები, როგორ ხარ, უნდა პასუხობდე, როგორ ვიქნები ამ პროცენტის შემხედვარი. ან აი და იმ დროს ახლა როცა უკვე არ ცეცხლი უკიდია სახლს, როგორი რემონტი აქვს იმ სახლს, მაგ დროს მაგაზე ლაპარაკი არის არაადეკვატურობა.